აფხაზეთიდან დევნილებისთვის უფასო ოფთალმოლოგიური კვლევები ჩატარდა. აქცია აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროსა და კლინიკა ახალმზერას შორის თანამშრომლობის ფარგლებში განხორციელდა. სამედიცინო კვლევები ორი დღე გაგრძელდა და მასში მაღალკვალიფიციური ექიმები მონაწილეობდნენ. აქციის ფარგლებში დევნილებს სხვადასხვა სახის გამოკვლევები: ვიზომეტრია, ტონომეტრია, ოფთალმოსკოპია, ბიომიკროსკოპია და შირმერის ტესტი ჩაუტარდათ. დღევანდელ აქციაში მონაწილეობას ღებულობენ კლინიკა ახალი მზერის ექიმები. მომართვიანობა საკმაოდ მაღალია, დაახლოებით 100-ზე მეტმა პაციენტმა მომართა გუშინდელი და დღევანდელი დღის განმავლობაში. პროფილაქტიკური გასინჯვები მიმდინარეობს ოფთალმოლოგიური კუთხით, ეს არის ზედაპირული გასინჯვა. კურნალობა მოხდება საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით ამ შემთხვევაში, ხოლო არის პაციენტები, რომელთაც ჭირდებათ კიდე განსხვავებული გამოკვლევები და კურნალობა, რომელსაც ჩვენ შევისწავლით დამატებით და ამ შემთხვევაში ჩვენ შევიმუშავებთ უკვე სპეციალურ პროგრამებს უკვე აფხაზეთის ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის სამინისტროს ფარგლებში. ოფთალმოლოგიური კვლევები ამჯერად ბაგებში, სტუტქალაქში ჩასახლებული დევნილებისთვის განხორციელდა. როგორც აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის დევნილთა საქმეების დეპარტამენტის თავმჯდომარის მოადგილემ გიორგი ბულისკერიამ განაცხადა, ამ ეტაპზე ეს ობიექტი შეირჩა, სადაც მრავლად არიან ჩასახლებული სოციალურად დაუცველი პირები. აღვირჩიეთ ეს ადგილი, ვინაიდან 2000-ზე მეტი დევნილი ცხოვრობს და სოციალურად დაუცველია 10%-ზე მეტი და რო ჩაეტარებინათ ეს გონძიება. ჩატარდება კიდე თბილისში იმდენარეს მომზადება და ჩვენ შევარჩევთ იმ ობიექტებს, რომელიც ესადაგება ამ პროგრამას. კმაყოფილი ვართ, გავასინჯეთ ბავშვები, არის პრობლემა, რომელსაც უნდა მივხედოთ, ვიმკურნალებ და იქნება შედეგი. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს ინფორმაციით, მსგავსი გამოკვლევები სხვა კომპაქტურად ჩასახლების ობიექტებშიც იგეგმება.